რაღაცეც მათი პრერეგატივა შეისწავლონ აღნიშნული საკითხები კრიმინალური ქმედება ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული განუკითხაობა დღესდღეობით ხულოში პრაქტიკულად ტრასა არ დასახელ ნამდვილად არ ვიცი მოადგილე ასათი ხულოს რაიონში დაინიშნა ახალი გამგებელი გურამ ხოზროვანიძე რომელიც კრიმინალურ ზეწოლას ახორციელებს გამგებობის თანამშრომლებზე მოადგილეებზე განყოფილების უფროსებზე რომ დატოვონ თანამდებობები და წავიდნენ ასევე ზეწოლას ახორციელებს ყველა თემის რწმუნებულებზე და მათ ადგილებზე მას გააზრებული აქვს დანიშნოს მისი ნათესავები და ახლობლები მე მოუწოდებ ყველა არასამთავრობო ორგანიზაციებს, ყველა სათანადო ორგანოებს, რომ შეისწავლონ აღნიშნული საკითხი. ყოველ დღიურად და ყოველ თათბირზე მარტო მოგვიწოდეს განცხადებების დაწერას. ახორციელებს ეწოლას იმისათვის, რომ დავწეროთ განცხადებები და მიზეზი არა აქვს, რომ რა ის გამო და რის გამო. პირველ რიგში დაიწყოს სამსახურის უფროსებიდან და მოადგილეებზე ეწოლა, ნუ გარკვეულმა ნაცნობმა დაუწერა, გარკვეულმა არ დაწერა, ძალიან ბევრჯერ. დაახლოებით მინიმუმ 7 ჯერ დამიბარა მან თვითონ. ვიც რომ არ დაწერა, აი შემოგიგზავნით საფინანსოს კონტროლს, აუდიტს და ასეთი მუქარებით. არავის არანაირი ეწოლა არ განხორციელებულა. არავის ზე იმიდნენ და დააფიქრონ, ჩემთან ვისაც დაწერილი აქვს, ამ დაუწერია. ნახონ ერთი ვისაც დაწერილი დავიცინება სურვილით აქ, ზეწოლით აქ, განახორციელონ და ეს პასუხი პირდაპირ კომპეტენტურმა პიროვნებებმა, პეტრე ასახელად პავლეა რომ მას ძალით რაღაცა დააწერა.